Ну, ფაქტობრივად ვისაც პრაქტიკაში უმუშავია ალბათ არჩევნებზე, ხო, ყველა ხვდება, რომ ამ რეგულაციების პირობებში, როგორი რეგულაციების გუშინ მიიღო ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ, ეს ნიშნავს, რომ ფაქტობრივად შეუძლებელი ხდება არჩევნების გაშუქება. ჩვენ ყველას გვიმუშავია არჩევნებზე, ეს არ არის პირველი არჩევნები, ბუნებრივია, და ვიცით, რა ხდება ხოლმე უბნებზე, რა რისი გაკეთება ჭირდება ჟურნალისტს, ვთქვათ, რამდენჯერ ჭირდება თუნდაც შესვლა და გამოსვლა საარჩევნო უბანზე იმისთვის, რომ შევიდეს, ინფორმაცია მიიღოს, კომენტარი იყოს, გამოიტანოს, ის გადასცეს თავის ტელევიზიას, იქნება გაზეთს, იქნება თუ სააგენტოს იქნება. ბუნებრივია ამას ემატება ისიც, რომ შიგნით კომენტარის ჩაწერა გახდა შეუძლებელი, რაც ნიშნავს ავტომატურად, რომ კომენტარისთვის გარეთ უნდა გამოხვიდე, ხო, რომ ჩაწერო. და ნიშნავს, რომ უკან ვეღარ შებრუნდები. ანუ ფაქტობრივად შენ გაქვს საშუალება მხოლოდ პირველი 10 წუთი იმუშაო საარჩევნო უბანზე. ამას თუ დავამატებთ ისიც, რომ უნდა იდგე კონკრეტულ შემოსაზღვრულ ადგილზე, საიდანაც თქვათ ვერ გამოძრავდები, ხო? დავუშვათ ავიღოთ სიტუაცია, როდესაც საარჩევნო უბნის ერთ მონაკვეთზე რაღაც ხდება, ხო? და შენ ვალდებულება გაქვს, რომ იდგე აკეთ მონაკვეთს. აი, რა უნდა გააკეთოს ჟურნალისტმა, რა უნდა გააკეთოს ვიდეო ოპერატორმა? არ გამოძრავდეს, იკითხარეს, არ გადავიდეს, არ გადაიღოს ის ამბავი, რაც თქვათ იკითხება. ეს ერთი თემა. მეორე თემა, რა ჩანს იმ ადგილიდან, საერთოდ რა ადგილასე ჟურნალისტებს დააყენებენ? ჩანს თუ არა საარჩევნო, ასე ვთქვათ, კაბინები, ხო, სადაც უამრავი მაგალითია, რომ ხდება იქ რაღაცეები, რაც შეიძლება საინტერესო იყოს. დაუნდელი პროტესტის მიზეზი ის არის, რომ გადაწყვეტილებაც გუშინ მიიღო ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ, როდესაც მან პრაქტიკულად სრულიად საქართველოს მედიას შეუზღუდა ნორმალური მუშაობის საშუალება არჩევნების დღეს და საზოგადოება საერთო უფლება იყოს მეტად ინფორმირებული საარჩევნო პროცესზე. ის გააკეთა გუშინ საარჩევნო კომისიამ და სწორედ ამან განაპირობა დღეს პროტესტი ჟურნალისტების. რა თქმა უნდა, შეიძლება არ არის ეს იმდენად ხალხთავადი, როგორც გვინდა, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, კიდე უფრო მეტად გაიზრდება ეს პროტესტი და უფრო მეტად კაცრი იქნება ის მოთხოვნა, რომელსაც მე დარწმუნებული ვარ, ცენტრალური საარჩევნო კომისია დაუწევს ანგარიშს და აუცილებლად მოუწევს მას ამ გადაწყვეტილების გავარტინებას. ეს არის მიზანი ჩვენი, რომ ეს ამას უნდა მივაქციოთ. რა პრობლემების წინაშე შეიძლება დადგებიან ჟურნალისტები არჩევნების დღეს, თუ ეს დარჩა ძალაში ეს ბრძანებულობა? პირველი და მთავარი პრობლემა არის ის, რომ ისინი ვერ მოახერხებენ სრულად ასახონის რეალობა, რაც ყველა უბანზე, სადაც მათ ექნება ცურვილი და შესაძლებლობა, რომ იმუშაონ, რაც ხდება იქ. ამიტომ ის მასალა, რომელსაც ისინი გამოიტანენ საარჩევნო უბნიდან გარეთ, მიაწვდიან საკუთარ საინფორმაციო პროგრამებს, ძირითადად იქნება ან გაზეთებს, იქნება ნახევარ ფაბრიკატი, რომელიც არავის არანაირ ინფორმაციას არ მისცემს. ეს იქნება ყველაზე მთავარი პრობლემა. მეორე რიგში მიხარით, რატო არის მიუღებელი ის ეს ცესკოს დადგენილება მედიისთვის, თქვენთვის, და რა პრობლემებს შექმნის ეს არჩევნების დროს ჟურნალისტებისთვის? მიუღებელია, იმიტომ რომ ეს შეზღუდვები, რაც ცესკომ დააწესა ფოტო და ვიდეო გადაღების არჩევნების დღეს, ზღუდავს ჟურნალისტის უფლებებს გააშუქონ პროცესის სრულად და ხელს უშლის გამჭვირვალობას პროცესისა. პრობლემებს ხედავ შემდეგ პუნქტებში, რომ ჟურნალისტს შეუძლია თავისუფლად გადაადგილდეს და გადაიღოს საარჩევნო პროცესი 10 წუთის განმავლობაში, მხოლოდ თუ მეტი ხნით სურს გადაღება, მაშინ უნდა დაიკავოს სპეციალურად გამოყოფილი ადგილი. მას არ აქვს კაბინის ფოტო ვიდეო გადაღების უფლება და უნდა გადაიღოს მხოლოდ საარჩევნო ყუთი და სტატიური უნდა იყოს კადრი, რაც ფავარია. თუ კი იქ რაიმე დარღვევა მოხდა, ან კაბინაში 4 ადამიანი შევიდა ერთად, რაც ხდებოდა ხოლმე წინ არჩევნებზე, ან გაყალბებული პირადობის მოწმობებით მოვიდნენ ადამიანები, ან საარჩევნო ბუკლეტები მოიტანეს და დადეს რეგისტრატორის მაგიდაზე, შესაძლოა ამის სასახვა ჟურნალისტმა უბრალოდ ვერ შეძლოს, იმიტომ რომ მის სტატიურ კამერას ან ვინმე გადაეფაროს, ან უბრალოდ მის კამერას არ ქონდეს ზუმი, რაც მოახლოებს კადრს და აიღებს გარკვევით ამ ფაქტებს. და ასევე ძალიან ცუდია, თუ კი ჟურნალისტი გატოვებს საარჩევნო უბანს, ამ შემთხვევაში ის უკან ვეღარ დაბრუნდება. იმ შემთხვევაშიც კი, თუ კი მას ექნება ინფორმაცია, რომ ამ უბანზე მიმდინარეობს რაღაც სამართალდარღვევა და ეს უნდა გადაიღოს. და მოთხოვნა რა არის?
ჩემი როგორც ჟურნალისტის მოთხოვნა არის რომ გაუქმდეს ეს დადგენილება, როგორც ვიცი, ხვალამდე არის ბოლოვადა, როცა ცესკოს შეუძლია საკუთარი დადგენილება გააუქმოს. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს უნდა გასაჩურდეს სასამართლოში, თუმცა მგონია რომ არჩევნებამდე მაინც არ მოესწრება ამ დადგენილების გაუქმება. საერთოდ ყოველ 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 საერთო